Joghurt çok ya, onu hiç net. Konjektüri garsi, brunavs, diferansiyelurat, horoz, xivuri, garsi, kartanurat. Ես არის სქემატური ნახაზი, რომელიც აღწერს სწორედ აი ამ მოვლენას. თქვენ ხედავთ, რომ მზის ზედაპირთან დიფერენციალური ბრუნვა არსებობს, ომეგა დამოკიდებულია რადიუსზე. ასევე იგივე შეიძლება ითქვას გარდამავალ არეზე, სხიურ გარსსა და კონექციურ გარს შორის. Da sonra tayes tkheli pena, რომელიც ამ ორ გარს შორის მდებარეობს, არის ძალიან მნიშვნელოვანი მზის ფიზიკაში და მას ტახოკლინი ეწოდება. ეს არის ძალიან თხელი გარსი, თხელი შრე და ბევრი რამე არის დამოკიდებული სწორედ ამ ტახოკლინის არსებობაზე. ეს მისი სისქე ისევ შეიძლება დავადგინოთ ჰელიოსეისმოლოგიური დაკვირვებებით და როგორც დადგინდა მისი სისქე ეს ჯერ ზუსტად გაზომილი არ არის და ალბათ უნდა იყოს 0.01-დან 0.09 რადიუსამდე, მზის რადიუსამდე. ასევე ჰელიოსეისმოლოგიური დაკვირვებები ასევე გვეუბნებიან, რომ ტახოკლინის სისქე უფრო ნაკლებია ეკვატორთან და იზრდება მაღალი განედებისკენ. თუმცა ეს საბოლოოდ დადგენილი არ არის. ტახოკლინის, როგორც მოგახსენეთ, ტახოკლინის არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია მზის ბრუნვის მომენტის გადანაწილებისთვის. ახლა აქ რა ხდება? როდესაც მზიდან ხდება ნაწილაკების დაკარგვა, ეგრეთ წოდებული მზის ქარის საშუალებით, ამას მომავალში დეტალურად ვისაუბრებთ მზის ქარზე, მაგრამ ახლა მოკლედ გეტყვით, რომ იმის გამო, რომ მზის ატმოსფერო კორონა არის გაცილებით ცხელი ვიდრე საპლანეტაშორისო სივრცე, ამიტომ ეს წნევა უფრო მეტია მზის ატმოსფეროში ვიდრე გარეთ და შესაბამისად ეს იწვევს ეგრეთ ნაწილაკების ნაკადს, ეგრეთ წოდებულ მზის ქარს, როგორც ჩვეულებრივი ქარი დედამიწის ატმოსფეროში წარმოიშობა სწორედ მაღალი წნევიდან დაბალი წნევისკენ. სწორედ ასევე მზის ატმოსფეროდან არის მომდინარეობ მოედინება ნაწილაკების უწყვეტი ნაკადი და ამას მზის ქარი ეწოდება. შესაბამისად მზე ყოველ დღიურად, ყოველ საათში კარგავს გარკვეული სახის მასას და შესაბამისად ამ ნაწილაკებს ასევე მოაქვთ ბრუნვის მომენტი. ამიტომ რა კი ამ ნაწილაკებს ბრუნვის მომენტი, შესაბამისად მზის ზედაპირი ნელ-ნელა ნელდება. ანუ ბრუნვის ზედაპირის, მზის ზედაპირის კუთხური სიჩქარე ნელ-ნელა მცირდება. შესაბამისად ამიტომაც არის, რომ კონექციური ზონა ბრუნავს დიფერენციალურად, ანუ ზედაფენები ბრუნავს უფრო ნელა, ქვედაფენები უფრო ჩქარა. მაგრამ თუკი მართლაც ესეა, მაშინ სხიური არეც უნდა ბრუნავდეს დიფერენციალურად. მაგრამ ეს ასე არ არის, როგორც ჰელიოსეისმოლოგიური დაკვირვები ამტკიცებენ. შესაბამისად ერთ-ერთი ამის გადაწყვეტის ერთ-ერთი მექანიზმი ეს არის, ეს სწორედ ეს ტახოკლინი, რომელშიც არის ძალიან ძლიერი რადიალური დიფერენციალური ბრუნვა და სწორედ ეს უშლის ხელს რომ მოხდეს ბრუნვის მომენტის გადანაწილება. გარდა მაგისა, ტახოკლინში ხდება, როგორც ითვლება, ხდება მზის მაგნიტური ველის გენერაცია დინამო მექანიზმის საშუალებით. ითვლება, რომ სწორედ ეს ძლიერი დიფერენციალური ბრუნვა ტახოკლინში იწვევს ტოროიდალური, პოლოიდალური მაგნიტური ველის გაწელვას და შესაბამისად წარმოიქმნება ტოროიდალური მაგნიტური ველი ძალიან ძლიერი, რომელიც შემდეგ უკვე იწვევს მზის მაგნიტური ველის წარმოქმნას. ეს ეგრეთ წოდებული დინამო მექანიზმია, რომელსაც ჩვენ შემდეგ ლექციებზე გავეცნობით, ხოლო გარდა მაგისა მე მინდა გითხრათ, რომ ტახოკლინში ასევე ხდება მაგნიტური როზბის ტალღების არამდგრადობები.
ეს ამბოლოს დროს ჩვენს მიერ შემოთავაზებული მოდელია და ჩვენ შევისწავლეთ სწორედ მაგნიტური როსბის ტალღების არამდგრადობა ტახოკლინში. მაგნიტური როსბის ტალღები, ეს არის ჩვეულებრივი როსბის ტალღები, რომელიც დამზერილია დედამიწის ატმოსფეროში, ოღონდ რომლებიც ვრცელდებიან მაგნიტურ ველში. როსბის ტალღები დედამიწის ატმოსფეროში, სწორედ როსბის ტალღების შედეგია ის ураგანები, რომლებიც მზის დედამიწის ატმოსფეროსა და ოკეანეებში ხდება. დაახლოებით ესეთივე მოვლენები ხდება მზის ტახოკლინში და სწორედ ამ როსბის ტალღების არამდგრადობის შედეგად არის გამოწვეული დამზერილი 11 წლიან ციკლზე მოკლე პერიოდები. მართლაც ეს ასეთი პერიოდები არის დაახლოებით 150-160 დღე და ასევე მეორე პერიოდი არის დაახლოებით 2 წელი. ეს პერიოდები დამზერილია თითქმის ყველა ინდექსში, რომელიც მზის აქტიურობასთან არის დაკავშირებული. ეს არის ზედაპირზე გამოსული მაგნიტური ნაკადი, ეს არის მზის ლაქების რაოდენობა, ეს არის კორონალური, თქვათ, მწვანე ხაზის გამოსხივება, ეს არის მზის ანთებების რაოდენობა. ყველაფერში, რა თქმა უნდა, ჩანს პირველ რიგში 11 წლიანი ციკლი, გარდა მაგისა ხშირად ჩანს ხოლმე აი ეს 150-160 დღიანი პერიოდები, ასევე 2 წლიანი პერიოდები. აი ამ სურათზე თქვენ ხედავთ ჩვენს მიერ ჩატარებულ ანალიზს. ზედა მხარეს, ეს არის მზის ლაქების რაოდენობა, როგორც ხედავთ, 11 წლიანი პერიოდულობით იცვლება, და ქვემოთ ეს არის სტატისტიკური ანალიზი ახლად გამოსული მაგნიტური ნაკადისა, და როგორც ხედავთ, რხევები, რომლებიც 160 დღიანია, თავმოყრილია აი ეს ნათელი არეები, თავმოყრილია ციკლის მაქსიმუმთან. ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც მზის მაგნიტური ველი ძლიერია, მაშინ ხდება ამ 150-160 დღიანი პერიოდის მქონე რხევების გაძლიერება მზეში. და ჩვენს მიერ ჩატარებული ანალიზის შედეგად დადგინდა, რომ სწორედ ასეთი პერიოდები უნდა ქონდეს არამდგრად მაგნიტური როსბის ტალღებს. ახლა მარჯვენა მხარეს თქვენ ხედავთ ჩვენს მიერ ჩატარებულ ანალიზს, სადაც თითოეული ფერი შეესაბამება კონკრეტული სიდიდის მაგნიტურ ველს, და თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ, რომ კონკრეტული სიდიდის მაგნიტურ ველის დროს მხოლოდ ერთადერთი ჰარმონიკა, მაგნიტური როსბის ტალღის ჰარმონიკა აქვს ძალიან ძლიერი ზრდის კოეფიციენტი. ამ, ესე იგი, ვერტიკალურ ღერძზე გადაზომილია სწორედ არამდგრადობის მახასიათებელი სიდიდე. ესე იგი, საბოლოოდ ჩვენ შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ ეს მოკლე პერიოდიანი რხევები მზის აქტიურობაში გამოწვეული არის სწორედ მაგნიტური როსბის ტალღების არამდგრადობით ტახოკლინში. ამიტომ ტახოკლინის მომავალ შესწავლას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა.